მინდა აღნიშნო რომ თავისთავად ცხადია განსაკუთრებული სიყვარული მაკავშირებდა ისტორიისადმი დაწყებითი კლასებიდანვე და ამასთან ერთად როცა გავიგე პირველად ამ პროექტის შესახებ და განსაკუთრებით მისი სათაურის მისი აღნიშნული თემის შესახებ აქვე ვიგრძენის შესაძლებლობა იმისა რომ ფართო მასებისადმი მიმეწუდინა ხმა ამ თემასთან დაკავშირებით და გამეზიარებინა ჩემი ფიქრები და ჩემი აზრები და ის თუ რას ფიქრობდი ამასთან დაკავშირებით და დამტკიცებინა ყველასთვის რომ პროპაგანდის საშუალება შეიძლება იყოს ძალიან სერიოზული შედეგის მომტანი ნებისმიერი ერისთვის და ძალიან სერიოზული შედეგი იქონიოს მასზე. ქალბატონ ეკატერინე, პროპაგანდა იყო ძირითადი თემა, როგორც ამოსავალი წერტილი შეიძლება ასე ითქვას, თუმცა ის იძლეოდა მანევრირების საშუალებას სხვადასხვა კონტექსტში ამ თემის გააზრების საშუალებას. აი თქვენ შემთხვევაში მოსწავლემ და მასწავლებელმა როგორ აირჩიეთ, რა მიმართულებით წახვიდოდით? მოგესალმებით კიდევ ერთხელ, ასევე მადლობას მოგახსენებთ მოწვევისთვის. კი ბატონო, დეთანხმები ნიკას, პროპაგანდა ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, ზოგადად ისტორიის სწავლების კონტექსტში და საერთოდ ქვეყნის განვითარების პროცესში. და ნუ ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ამ კონკურსში ჩართვა ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან საინტერესო იყო. და აი წავედით სწორედ იმ მიმართულებით, ანუ რეალურად ჩვენ გვქონდა საშუალება აგვერჩია პროპაგანდა პოლიტიკურ, ეკონომიკურ ან კულტურულ კონტექსტში. და აი რაღაცნაირად მომივიდა იდეა, რომ აი განსაკუთრებით ხომ მე საბჭოთა მოსწავლე ვიყავი და განსაკუთრებით აქტუალური იყო ეს პროპაგანდის მაგალითები და მით უმეტეს საშუალება პროპაგანდის, ეს იყო ერთ-ერთი პიონერული ორგანიზაცია, რომელიც აქტიური წევრიც ვიყავი და რაღაცნაირად დამებადა იდეა, რომ აი რაღაცა პიონერულ ორგანიზაციაზე გაგვეკეთებინა როგორც პროპაგანდის ძალიან კარგ საშუალებაზე ეს კონკურსი და ნიკას მივაწოდე იდეა, რომ აი მოდი ნიკა პიონერულ ორგანიზაციაზე ხომარ გაგეკეთებინა და რა ვიცი, ნიკამაც აიტაცა ეს იდეა, მოეწონა და ნიკას ასევე საშუალება ჰქონდა თავისუფალი არჩევანის, მას შეეძლო დაეწერა ესე, შეეძლო გაეკეთებინა ფოტოკოლაჟი ან ჩაეწერა მცირე ვიდეო და აი ნიკამ არჩევანი გააკეთა სწორედ პატარა ვიდეოზე, ვიდეო მასალაზე და პიონერულ ორგანიზაცია, მას ძალიან მოეწონა ეს იდეა და აი ამ მიმართულებით დავიდა. ნიკოლოს, სახელწოდება თქვენი ვიდეო მასალის არის პიონერული ორგანიზაცია, როგორც საბჭოთა პროპაგანდის საუკეთესო საშუალება. აი როგორც ახლა თქვენმა მასწავლებლებმა ბრძანა, რამდენად საინტერესო აღმოჩნდა თქვენთვის ამ პერიოდის კვლევა, ამაზე მუშაობა და რატომ გადაწყვეტეთ რომ ვიდეო მიმართვის ფორმა იქნებოდა აი გამოსახვის ყველაზე ეფექტიანი საშუალება ამ შემთხვევაში? როცა გავიგე პირველად ამ პროექტის შესახებ, ჯერ ვმერყობდი ზუსტად არ ვიცოდი რა თემაზე უნდა გამეკეთებინა, მაგრამ ძალიან მომეწონა ეს შემოწოდებული იდეა, ვინაიდან პროპაგანდა შეიძლება განხორციელდეს ადამიანზე ნებისმიერ ასაკში, მაგრამ თავისთავად ცხადია ყველაზე დიდი ეფექტი მასზე და ყველაზე დიდი ზეგავლენა ექნება თუ ეს ხორციელდება სიყრმიდანვე, ანუ ახალ ბავშვობის ასაკიდანვე. და ამასთან ერთად დამატებული კიდე საბჭოთა კავშირის დროინდელი პროპაგანდა, რომელიც უმეტესად აისახებოდა პიონერული ორგანიზაციის მიერ, დღესაც აისახება ჩვენი ქვეყნის უფროსთაობებზე და დღესაც აქვს მასზე ზეგავლენა და აქედან გამომდინარე უფრო აქტუალური იქნებოდა ჩვენთვის და ამ ორი თემის, ამ ორი უპირატესობის სინთეზით გადავწყვიტე რომ ამერჩია ზუსტად ეს თემა და ამაზე გამეკეთებინა. ხოლო რა შეეხება ვიდეო ფორმატს, უნდა აღნიშნო რომ აქამდე მქონია გამოცდილება მონტაჟის მხრივ და გამიკეთებია ვიდეოები და აქედან გამომდინარე ჩემი ძლიერი მხარე იყო. ამასთან ერთად ვიდეოში შესაძლებელია როგორც ტექსტის გაერთიანება, ანუ როცა ლაპარაკობ, ჯერ ცალკე სცენარი არის გასაკეთებელი თავისთავად ხადია, ასევე შესაძლებელია საინტერესო ვიდეო მასალის მოძიება, რაც უფრო გააღვივებს ეფექტს ვიდეოსადმი და უფრო ნათლად წარმოაჩენს იმ ყველაფერს, რაც ხდებოდა. და ჩემი აზრით, კარგად დაწერილ სცენართან ერთად უფრო დიდი მნიშვნელობა იქონია ვიდეოს გამარჯვებაში, ზუსტად ვიდეო მასალა, ვინაიდან ამან უფრო ნათლად ასახა ის ყველაფერი, რაც ხდებოდა იმ დროს და პირდაპირ ასახა თუ რა ზეგავლენა ქონდა იმ დროინდელ ადამიანებზე. ქალბატონ ეკატერინე, რამდენად დიდი არის მოსწავლეების ინტერესი საბჭოთა პერიოდის კვლევის მიმართულებით, რამდენად ბევრია საკვლევი და გადასააზრებელი ამ თვალსაზრისით, რამდენად აცნობიერებენ ამას? მეტია. რა თქმა უნდა, საკვლევი და გადასააზრებელი, გადასაფასებელი ძალიან ბევრია და მინდა გითხრათ, რომ ზოგადად მოსწავლეებში ძალიან დიდი ინტერესია საბჭოთა პერიოდის მიმართ. აი ყოველთვის ამბობ, აი როდის გადავალთ საბჭოთა კავშირის თემატიკაზე, აი ეს ძალიან აინტერესებს განსაკუთრებით, ალბათ უახლოესი წარსული როა, ალბათ იმიტომაც რომ ოჯახში ყავთ წევრები, რომლებიც ჯერ ისევ საბჭოთა
საბჭოთა პერიოდიდან მოდიან და რაღაცნაირად ბავშვები ზოგჯერ დაბნეულებიც კი არიან, რომ აი სახში ახლა რაღაცა სხვა ეს მეთ ხშირად ხო ბებია ბაბუებისგან და რეალურად სხვა ფაქტის წინაშე დგებიან, როდესაც თქვა ამ თუ იმ საკითხს ვეხებით ამ ეპოქასთან დაკავშირებით. ამიტომ საკმაოდ დიდი ინტერესი წვევს ყოველთვის მოსწავლეებში საბჭოთა პერიოდის შესწავლა და ხშირად აღმოაჩენენ ხოლმე რაღაცა საინტერესო დეტალებს მათთვის ძალიან უცნაურს და უცხოს. თვითონ პროექტის შესახებაც მინდა ცოტა მეტი დეტალი კითხოთ, რა მიზანს ემსახურება ეს პროექტი და ვის შეუძლია ზოგადად მასში მონაწილეობის მიღება? კი ბატონო, ჯერ პირველ რიგში მინდა მოგახსენოთ, რომ უკვე რამდენიმე წელია საქართველოში ეს მსგავსი პროექტები ხორციელდება, სწორედ ივი ინტერნეშნალისა და კიობერის ფონდის, ასე ვთქვათ, ორგანიზებით და დაფინანსებით, როგორც უკვე თქვენც აღნიშნეთ, გერმანიის საგარეო საქმეთა სამინისტრო აუშალო დამაში და ის არის დაფინანსებელი და ასევე საქართველოს მხრიდან ამ პროექტის პარტნიორები ისტორიის მასწავლებელთა საქართველოს ასოციაცია გახლავთ და ასევე საბჭოთა წარსულის კვლევის ლაბორატორია, ეგრეთ წოდებული სოვლაბი. წინა პროექტების საკონკურსო თემაზეც მინდა მცირე ინფორმაცია მოგაწოდოთ. 2017-18 წლებში ეს იყო ჩემი წინა პარი ჩემს ასაკში, ასეთი სახელწოდებით იყო. შემდეგ იყო 2019-20 წლებში მიგრაცია ცხოვრება ახალი ფურცლიდან, იყო ასევე 2021-22 წლებში უარყოფასა და ნოსტალგიას შორის საბჭოთა და პოსტსაბჭოთა ისტორია ოჯახებსა და ადგილობრივ თემებში. აი წელმანდელი კონკურსის თემატიკა უკვე მოგეხსენებათ, თქვენ ძალიან კარგად იცით. მითხრა ასევე გითხრათ, რომ ამ პროექტის ფარგლებში ისტორიის სწავლების სახელმძღვანელო მეთოდური რეკომენდაციები კრიტიკული აზროვნების განვითარებისთვის ჩატარდა ისტორიის სასკოლო სახელმძღვანელოების კვლევა. უშუალოდ ვიყავი ამ კვლევაშიც ჩართული. ჩვენ ვიკვლიეთ სახელმძღვანელოები როგორც საბჭოთა პერიოდის სასკოლო სახელმძღვანელოებიდან მოყოლებული დღემდე, თუ როგორ ხდებოდა ასე ვთქვათ პროპაგანდის მაგალითების ჩაშლა ისტორიის სასკოლო სახელმძღვანელოებში. ასევე ქონდა ფოკუს ჯგუფი, ქონდა კითხვარები და მასწავლებლებს ვესაუბრეთ ასევე, ნუ ფოკუს ჯგუფში ყავდა სკოლის სახელმძღვანელოების ავტორები, მოქმედი პედაგოგები, ასევე საგნობრივი ტრენერები და ну ძალიან საინტერესოა სწორედ ისტორიის ან პროპაგანდაზე დაფუძნებულ მაგალითებზე იყო სწორედ ეს ყველაფერი აქცენტირებული. ასევე ტრენინგები ჩატარდა პროექტის ფარგლებში ისტორიის მასწავლებთან, ანუ როგორც თბილისის ასევე რეგიონის მასშტაბით და მასწავლებლებს ჰქონდათ საშუალება, რომ აი ამ საბჭოთა პერიოდის განსაკუთრებით პროპაგანდის მაგალითებზე მიეღოთ გარკვეული ინფორმაცია, ასევე ბავშვებს ჰქონდათ საშუალება გაცნობოდნენ იმ საშუალებებს, როგორ შეიძლება დაეწერათ, ვთქვათ, საკონკურსო თემა, როგორ ემუშავათ საკონკურსო თემებზე, როგორ ეკვლიათ. და ზოგადად ახლა საერთოდ ეს კონკურსები, რა თქმა უნდა, აძლევს ახალგაზრდებს იმის საშუალებას, რომ ასე ვთქვათ, იმოგზაურონ წარსულში, აღმოაჩინონ ახალი ინფორმაციები და განსაკუთრებით მიაქციონ ყურადღება იმ ფაქტებს, იმ საკითხებს, რომლებიც არის სწორედ პროპაგანდისტული მიზნებისთვის გამოყენებული ისტორიის სახელმძღვანელოებში. ასევე მოსწავლეებს ეძლევათ საშუალება ამ კონკურსში მონაწილეობის მიღებით, მონაწილეობის, რომ წვლილი შეიტანონ პროპაგანდის წინააღმდეგ ბრძოლაში, რომელიც ცდილობს ისტორიის გაყალბებას. და ანუ აი რა ვიცი, გამოგვივიდა, მე მგონი არაჩვეულებრივად ჩვენი დასახული მიზანი. ნიკოლოზ, კონკურს ყავს სამი გამარჯვებული, პირველი, მეორე და მესამე ადგილები და სამივე თქვენგანი რამდენადაც ვიცი ოქტომბრის ბოლოს ლატვიის დედაქალაქში გაემგზავრებით ისტორიის საერთაშორისო ბანაკში. უფრო კონკრეტულად რას გულისხმობს ეს ბანაკი, რა არის დაგეგმილი მის ფარგლებში? დიახ, ეს მოხდება 23 ოქტომბერს და 5 დღის მანძილზე გაგრძელდება. ისტორიის საერთაშორისო ბანაკი რიგაში გულისხმობს სხვადასხვა ლექციების თუ ღონისძიებების საშუალებით ახალგაზრდობაში უკეთ პროპაგანდის წინააღმდეგ ცნობის უკეთესად ამაღლებას. უმეტესად, ანუ თვითონ ამ პროექტის მონაწილეები იქნებიან აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებიდან, რომლებიც წარსულში საბჭოთა კავშირის ქვეყნები იყვნენ, ესენია საქართველო, სომხეთი, მოლდოვა და უკრაინა და ჩემი აზრით ეს უფრო მნიშვნელოვანია, ვინაიდან საბჭოთა კავშირის ზეგავლენა უმეტეს წილად ამ ქვეყნებში იყო გავრცელებული და უფრო ხელსაყრელი იქნება ზუსტად ამ ქვეყნების ახალგაზრდობისათვის, რომ უკეთ გაეცნონ პროპაგანდის შედეგებს, ვინაიდან ბევრ ამ ქვეყანაში დღესაც ხორციელდება საინფორმაციოები, დღესაც ხორციელდება პროპაგანდა უცხო ძალების მიერ და ყოველ დაუცილებელი არის, რომ აღიქვან ეს ყველაფერი და ყველა საშუალებით ებრძოლონ ამას.
Nikolas, რამდენად ქონდათ იმედი, რომ თქვენი ნამუშევარი გამარჯვებას მოიპოვებდა ამ კონკურსში და რა ემოცია ქონდათ, როდესაც გამარჯვებულა დაგასახელეს? Პირველად, როცა მორჩი ეს პროექტი, ძალიან თამდაბლურად ვუყურებდი ამ ყველაფერს და მეგონა რომ აი მაქსიმუმ მესამე ადგილს თუ დავიკავებდი მაინც, აი არანაირად ვერ წარმოვიდგენდი ამაზე, როცა გავიგე მასშტაბებისგან რომ პირველ ადგილზე გავედი, აი საოცარი გზნობები იყო რა, აი ვერ აღწერ ასე, ძალიან გაოცებული ვიყავ და ძალიან გახარებული. ქალბატონო კატერინე, თქვენთვის რა ემოცია იყო თქვენი მოსწავლეს და თქვენი ერთობლივი წარმატება? დიახ, მე როდესაც ნიკას ვიდეო ნახე, რა თქმა უნდა, ჩვენ პერიოდულად ხვდებოდით, ნიკა მიზიარებდა თავისი მუშაობის, ასე ვთქვა, შედეგებს, მონიტორინგს ვახორციელებდით და აი როდესაც დაასრულა ვიდეო და მაჩვენა, აი მაშინვე ვთქვი, რომ ნიკა ეს არის უალტერნატივო აუცილებლად გაიმარჯვა. აი მე მაშინვე მქონდა, იმიტომ აი აღფრთოვანდი მართლაც მე ამ ვიდეოთ, აი როგორ არაჩვეულებრივად მართლა პროფესიონალურად იყო შესრულებული თავისი ფოტოები, თავისი ასე თქვა სიტყვებით, არაჩვეულებრივი გამოთქმებით და აი არიკარგებოდა სიტყვები, ნუ აი ძალიან მომეწონა და მაშინ მეუთხარი ნიკა შენ აუცილებლად გაიმარჯვებ მეთქი და მართლაც აგვიხდა.